Я бы еще пинком, да, слушай. Учил хоть какой-то страх, будем любовью учить их. Божья помощь. Ладно, будем читать дальше. ამინ დედი, ამინ. მამაო დედი უფალი გვყავს, შენ გეხუტუნე და ღმერთმა დაგლოცო. ღმერთმა დაგლოცო, შენ გეხუტუნე, ღმერთი გვფარადოს. მამაო უფალს დაუძახე, დედი აჯობებს, ყველაზე მართალი იქნები. იმიტომ რომ ბევრია. როგორ მამაო დედი უფალს დაუძახე მარტო. სხვა მამაო ჩვენ არ უნდა გვყავდეს დედი. იმიტომ რომ ბევრი დღეს მაგ სახელით სარგებლობენ და მგლები არიან ამოფარებულები. წესიერი კაცი მიდის მამაოს ეძახის და იმ დამპალი გამყიდველია იუდა. ბევრი ასეთები დედი და სარგებლობენ მაგ მამაოს სახელით არ დაუძახო ჯობია არავის. თვითონ ქრისტემ თქვა მამაო არის მარტო ერთი უფალიო. გთხოვ დედი დაკვირვებულად იყავი, არ უწოდო არავის მამაოს, არ არიან. უმეტესობა მაგ სახელის ღირსი არ არიან და მთლიანობაში უფალი გვყავს ჩვენ მარტო მამა ზეციერი. მადლობა უფალს შენ გეხუტუნე. მოდი დედი გაჩერდი ცოტი დაგლოცოს ღმერთმა დედი. გავითვალისწინე. ეკლესია არის დავითი და კონსტანტინეს. მე იქ სოხუმიდან ვარ, 25 წელი ვცხოვრობდი უკან სკოლაში და მე იქ დავდიოდი, ჩემი მამაოებია იგი მაკარი, ძალიან კარგი. ლაზარე. ხო და მესამე ხალხი კიდე. ძალიან კარგი. ხო, სამივე რა ვიცი. ყველა, აი ყველა კმაყოფილია რომ მიდის. დიდება, უფალ გაუმარჯოთ ღმერთმა, დიდი მოკითხვა და სიყვარული. ღმერთმა შეარგოს სიტყვა და სიკეთე და მადლად ეცხოვროთ, ფული არ აეღოთ, რაც ღმერთი მისცემთ. ხო, ესეთები სართლის აძებნია დღეს დედი. დღეს ჩემი მამაო სან მოვიდა ჩვენთან ერთი, ხო და მამაო, რატოა ეს უბედურო ჩემ მამაოს ეუბნებოდა. ხუთი შვილი მყავდა მოსანათლიო, ხო და იგივე რა ქვია, 50, იგი რა ქვია, 50 ლარი გადამიხადეო და მე ვუთხარიო, 50 არა მაქვს, 30 გადაგიხადე და კაი ჯანდაბასო. ასე მითხრა მღვდელმაო. აი შვილებს გებიწებით, კაი ჯანდაბასო. წარმოგიდგენია, რა რა დაცემულები ვარ? კაი ჯანდაბას იყვეს 30 ლარიო. ეგ ნამდვილი ამბავია, დედი. რამდენსაც გაჩუქებს. ხო, დედი, იგიც ღმერთი რა მაგის არც უნდა იყვეს სალაპარაკო ღმერთი შიერს არ გტოვებს თუ ემსახურები მას, მაგრამ მოპარე ეშმაკი, მოპარა ეშმაკმა სული ღმერთს. კაცი რა ვარ. ბიბლიაში რა წერია არ გაგიკითხო, სხვაგან არ გაგიკითხავ. ძამია, დუმილით ქრისტე იყიდება. ჩვენ არ გავკითხავ, ჩვენ ვამბობთ სიმართლეს. დუმილით ქრისტე იყიდება, ძამია. არ არის ეგ ასე? არ უნდა ითქვას აპა ძამია? ვინ უნდა თქვას აპა რაღაცა? აი ისე ლოგინი ფეხებით. ვიღაცამ სიყვარულით უნდა ილაპარაკოს ძამია. ჩვენ ხო არ ვჩხუბობთ კაცო, ვლაპარაკობთ. რაც არის ბიბლია, ახალ აღთქმაში წერია ეგი. დუმილით ქრისტე იყიდება ძამია. კი. აბა რა ვერ გავჩუმდა კაცო, შიშველ ბავშვს რო უყურებ, არ უთხრა საყვედური არ შეიძლება. კაცები გამოელია ქვეყანას, დედი. კაცები აღარ არიან და ქალები გახდნენ კაცებიც და ყველაფერი სამწუხაროდ. დედი, ცვილება მოხდეს ღმერთო და ჯანმრთელობას გისურვებ. გვირილასვი, დედი, თაფლიჭამე, არაფერი გეტკინება ცხოვრებაში. მე ექიმი ვარ. გვირილასვი, გვირილას ჩაი. ხო. თაფლი ჭამე და ცხოვრებაში არაფერი გეტკინება, დედი. მადლობა. მადლობა უფალს გეხუტუნე. მადლობა უფალს. მადლობა უფალს. Отлично, ребята, постепенно люди приходят, отлично. Я еще такую надпись спереди сделал тут. Сейчас я вам покажу. Вообще, слава Богу, Господь ведет. Сейчас я вам покажу. Погодите. Царь грядет. Видали? Надо мне потом скриншот бы как-нибудь сделать. Ага, сейчас я скриншот еще сделаю. Видали, как я сделал? Пусть знает, кто такой царь. Без царя Русь вряд ли спасется, друзья. Просто весь мир вряд ли спасется. Потому нужен православный царь. Понимаете? Потому мы слишком погрязли. Весь мир погряз. И мы.